Sverige simmar då. Kalla. Kërdel dhe ma bibin në gjithi e si se të shi dujnë pas të qojnë e bo Da, dalin sa i të esos të omari në pausë nga e sa atëma unda rogor të kovëll të të Rogor të su? Ho, Roman të kuj më uvida që e tanë Opa Dare ka zari ka bëta në bëta bëta në bëta që e tanë së të mërat më uvida Lasha në nëzate Rogor atë në Madoba, madoba Madoba, të gjithi, të hausë të më uva me në Harme, me purat Dare ka zari ga i rukari E kartu e li Bob Marley Prizeli Ari Jo, bejde Nini go bicha i shumi Sa i cel nini modi Qojni si jamak Qojni si jamak Qojni Nika lu të mao vijek Kamar qoba Sa si jamak Prizel Bob Marley Sa të bic No Hora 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 Kargat, gada sari, vëtë lagi lutësë, që e nisi e mëte guri. Që e nisi e mëte, a, ise guru lëbis bëndatë, agar që e mirë ja, guru lëbis. Guri e mëte. Jo, manu. Vokle, tema guak e se ti, u bani, ra, zoga. Jo. Që e rusta u e lihar, ho? Filosofia, gi. Ua, rato, ho? Ta, se la rusta u, që në gora, një bërë. Gaz. Gaz, ho, isi amma katë. Raga se ubnebi hori. Rustavu shiko rogori ubnebi, anë vakuja. Nukuala ze ubnuri ubnebi. Që e sa vësi gëtë shamu tualet, mandari, gaz, i... Rustat, ho. Aga ca e maksos e sti cëllu a i, koro shen da gigamdes me cëllame. Regis gamu avs me mire, men gine erum sonu çiz. Hala, kese bebi çar posi. Ragas ne iret, biri ki droşa savit apriya, lemen muhari yaz. Ta ta ra ta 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 ta. Ati çen yan ya, ho, ragas ne iret. E gamu gwi, ya, ho, urti eft oba. Çoen gara tse mostu uqorep kona? Ki. Bine tramet, pipine, spine tramet. Ki, dan, tan, ragas ne iret, Gulaqtilat mindarot kvaro, suhana eirad momtsoz. Aiz trafaret ula dar momtsoz, rogoz funa moksa. Vitsa dida imi toki tkhe. Ja, argam, shushe. Elas pomars vek itkhe vite, khada argam oa isha, roshen tsarshegi kitkot, ez dekriminalizatsia standa kaushira bit, ubralot. Ano serioz ulat labarako. Ara, ara, ese. Dawit që rëtu ara u qëtëm të si joga Dawit që rëtë Samar të shkujnë në që magazë laparë Qënë dhe gjithëmë? Qënë dhe gjithëmë? Qënë statistika shua të armë Qënë dhe arë të armë e bëndë Qënë ma i të armë Qënë dhe gjithëmë? Qënë dhe ragaca mi ju e ditë tanë ikan inda së kondërë Vësabolo gjamë që verë në ahtë adamiani Vinë të ambëpsro amiz gamë una vijqerdet Ano, me pikrëm ragaz kanonis do në zjedar qënë tori. Ka arshemë agar gami gjesë imar së rëgjit harë. Kho. A këtë këshemë gërë, të këni në qëri me të maë, vazar ja. Me të jagë. Aj, magal të të grafan ma të temës që e vëkhet. Aj, se qënës magal të të këshirë të gëkit të bëja kho, mero. A, kho. Aj, të këni ec e ujt kho, da mele isë të të kho. Aj, kho, më të ule, kho, e të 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 Justin Bieber vina. Dea, i ja sura mela shu. Tu axal gazda, da. Justin Bieber vina. Artur show biznes ra uqot. Na, uqot unda. Fakti aro. Meti arafer arunda, una uqot, kho. Ragatsa una uqot, kho. Gi, gi, tori ar ari.
სადაც აკვადა ეტარი გვერდზე. თან რეჟისორი მომღერალი ხარ? რეჟისორიც ხარ ასე. რეჟისორი ვარ. თეატრალური. კინო. კინო. ჯერ? ჯერ და მე თეატრი ხო? ბევრი ვისწავლე ძალიან დავიღალ. ანუ რეჟისორი, კინო რეჟისორი და მომღერალი. ხო, თითქოს ამ შემოსავლო ბიზნეს მიყავი ხო? რაღაცნაირად. ესე გამომიგა ხო? ხო, მაგრამ ჩვენ დრო დგება, ეხლა დგება და ჩვენი. ხო, ჩვენ უნდა დავაყენოთ ჩვენი დრო. გძნო. ხო, მოვიდა აგერ არის კარებს. აგერ კარი გაზარს. შემოაღებს კარს. დღეს კონცერტი გაქვს თან. ხო, აი, აქედან ეგრევე გარბიხარ კონცერტი. ეგრევე გარბიხარ კონცერტი, რა თქმა უნდა. და დავალე ხა მაგარ ხასიათზე. რა თქმა უნდა, დაპატიჟებული. მაგარ ხასიათზე რა თუ გვაქვს, გვაქვს რამე მაგარ ხასიათზე რო გავუკვა. კიდე რაღაცა ახალი რუბრიკა გვაქვს ჩვენ გადაცემაში რა. ნინის ახალი რუბრიკა. ოღონდ არასდროს არ იცის რა უწევს. ეს ყოველ გადაცემაში აქვს რუბრიკა რა. აი ხო ესე დღეში ვარ. დღეს ასეთი იქნება რომ ნინი მიდი ნინის რუბრიკა ნინი მიდი სტუმარს დაენახე. ჰა? უშე ახლა. დაენახე. მიდი სტუმარს დაენახე. სტუმარს როგორ დაენახე? აი გაიო გამოიარე რა. რეჟისორი. მიდი. აა მოდი. აბა, ეხლა დაგენახე, ბოშ დაგენახე. სიმღერა ჩამის ერთი შემო. არა, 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 არა. აი, სიმღერას მოჩაგე. არა, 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 და მაგ ხელა ამბავი, არ უნდა, ბიჭო. ერთი წამი, ხო? აუ, კაროჩ. აბა, აბა, შირა ლაშარა. რომელი? ჩვენ ხოლმე არ გამოდის გოგო გვენახება, მიდი. მას რომელი? ვიყრეთ. გენახები. მადლობა, მადლობა. ეს რაი. დიდი მადლობა თქვენ. მართლა რუბრიკა ვაწარმოო. მაგარია, ეს რუბრიკა დატოვეთ მართო. ორნალოგიც ამოვიღოთ. ზუმი ნიროზეთება. ისა, რაღაცა მართლა ძალიან მეფესავით დამშვით, აქ ცალცალა. რომ მეფე ქართველი ბობ მარტო. არა, არა. მეფე არა. თავიდანვე ისე სერიოზულად მაინტერესებს. თავიდანვე რეგით დაიწე რომ რაღაცა. ხო, არა, სხვა მუსიკა არც დამიკრავს არასდროს. აჰა, ანუ ეგრევე? არა, პირდაპირ ესე მოხდა. თან მოხდა იცი რა დროს. მარტო მიკროფონებით რომ დახტუნდავდნენ ხოლმე ჯგუფები რომ არისო, საერთოდ რო არ არსებობდა, აი მაშინ ჩაისახა. ან დიდი დიდი ისტორია 2000 წელი, ხო? არა 2000 წელი კი არ გავიდა. არავინ არ არა. ხო, 2000. 2000 წელს. ანუ რეგიონი მაგხელა არა, მაშინ მარტო გაშავა. და მე შეიქმნა. მე შეიქმნა. ხო და ეხა მოდი ესეთი პატარა ესეთი ექსპერიმენტი გავრეგოთ მოკლედ რა. ოღონდ ვეფხის ტყაოსანზე აგერ მოგვენთი ესეც ვერთის მოზა არ არის მარტივი ამბა. და შენ დახმარება დაგჭირდება. რამე ისეთი რეგი ინსტრუმენტალი რო გვიპოვო YouTube-ზე თუ შეიძლება. ვიდი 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 ვიდი. მე აგერ მაქვს. შენ გიყვარს ხოლმე შენ დაჩქარება. ვიდი ვიდი. ვეფხის ტყაოსანი რა თქმა უნდა მთლიანად მთლიანად არ არის. ახლა ის ხო მთლიანად ან ძა პატარაზე ვწერია. ხო და რაღაცა ისეთი როგ აი მაგალითად ჰიპ-ჰოპ ია ფრისტაილი, ეგსაც შეიძლება დავარქვათ ფრისტაილი არ გამოდის არა. გარეგე, რა რაღაცა არსებული ტექსტი გარეგე. ვეფხის ტყაოსანზე გავრეგოთ. ცოტა გვეშინი შეხასებს. არ იქნება ადვილი. დათხა. სამღარო ძალით ამიზლიერითა ზეგად მოყარს ნისული დაყვა სნეცით მონაბერი და ჩვენ გასამოყვს აგვეყარა გვაქვს უთვალავი ფერი და მისგან არს ყოველი ხელმწიფე სახითა მისმიერითა მისმიერითა არას გარგებს სიმძიმილი უსარგებლოც რევთა დენა არ გადავაკარდუალად მომავალი საქმეზენა წესი არის მამაცისა ჭირთო ჭირვება ჭირთა თმენა არ ვიცავს ხორცი ელსა განგებისა გარდავლენა და ვიშვენის ლომს ახარება ჟუბისა პარსი მშირისა მეფისა მზის თამარისა ბატახშ თაგი შერისა მას არ ვიცი შევგადროშეს მოხოთისა შერისა მის დამწრედელ და ყანდისა მიმართხავს მიმართ შერისა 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 ვერა და ვერა და ვერა და ვერა და ვერა
ვერავე დაიჭირავ სიმდილსა ვერა გზავისო ვერ საკლდოვანი მისგან გასწორდეს ყოველი სუსტი და სუსტი და საგუბულოვანი ბოლო შეხარეს მიცამა ერთგან მოყმედა და ხცოვანი ჟობს სიცოცხლესა ნაძრახა სიმდილი სახელოვანი ლოვანი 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 თვითონ ლოვა გოგონელი არის ლეოლა გარვის გარდა ჩახლართული ჩავჭე ჩავაკარა მაგე ხამსა ფერხთა მოეკიდე თავისვეცა შემუტაგე წინამძოლთა დაიზახდე სკლოვა მიხვდა სარაგე ცხენსა შევჯე წამოცავე ჯაჭვი მეცვა საკურტაგე საკურტაგე საგურდაგე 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 საკასალე ქეჩობას ყოველთვის ეს დავჩები დავბადები და კაიოდი არ დავსვდეთ პირდაპირ ისეთ ცელ თამაშზე გადავიდეთ და თამაშზე 1 2 და 2 1 2 და 2 დავაი დავაი თამაში თამაში აა მასასე მოკლედ მოვიდა დრო პალტო ბანასი ეს თამაში ეს თამაში კოტიკომ ჩამოგვიტანა ამერიკიდან თორმე იქაური სტარებია ეს ანჯელინები და ბრესტვიტები და ისინი სუტვალეტო სუტვალეტო ბანაზე იგივე ესე რა დღეს რაზეც ვითამაშებთ და ტორტე სახეში ვისაც მიდღებაზე ნუ დიდი ხანია ბინაში ტორტი არ ყოფილა და ნუ სახე ბინაში სახეში ტორტი არ ყოფილა დავაეთ ჯე ირანთო ვინ დაიწყებს ხო ყველა ჯე ირანი ასე შენ ფოლო ხარ ჯე ირანი შენ პირველი ხარ ეხა სხვანაირად დაიწყო რაღაცა მიდი აი ის ნახე ჩატყობი როგორ მე მაცლის თან აა მე მგონი აქ ჩატეთ არ ეს შენ არ ჩააწყე ეს ეგრევე გამოგაცალ ნილა ნილა ოპანა მოვიდა ჯო მოვიდა აა გაუშვი ძმაო აპა და აპა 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 ოპა ლომსახმარება შუბისა ფარში მშელისა აი საკურტაკე ჩანს კარტი აი საკურტაკე კარტი არის ეს საკურტაკე კარტი არის ამდენ კაცი მე ვიცი რომელიც უნდა გამოვიღო მაგალითად რა ძალიან დიდი მადლობა რომ აღარ ვიცი რომელიც უნდა გამოვიღო ყველი იყო შენ ხო ეგ იყო ზუსტად აა ხა მე ვარ მე დაგითმო არა მადლობა ეს შემდეგ აუ გადავჩი მაგრა გადავჩი აი გადავსი გამოწოდა ცოტათ როგორ არ გინდა რა კონცერტზე გაწუწული და ტორტიანი გაგიშო მონამული წავიდე საკურტაკე მდგომარე საკურტაკე ეს და ზივა ტინე ნაკურტაკე საკალი რო არ წახვიდე ხონ ისე მე უნდა ჩავჭა ჩავაკარაბაკო ეხლა ჩავჭრა ჩავ ანა ნა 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 ნერვებს ნუ ეი კარი ო ო რა კაიო ძალიან აუცილებელი საქმეა ეხლა ნორმალურად დავაწყო ია მოდი მოდი აი მე შეღავაც გავიკეთებ და არ შემოგარწყავთ შენ შეგვიდა შენ თვითონ ჩაყოლეს ნენელად დავიღე ეს მე როგორ ვიკადრებ რა გული დამეწובה ანუ ეს შეიძლება რომ ხო რა შენ თვითონ ჩაყოლო კი ხო ანუ ეს შენ თვითონ ჩაყო და კი გამოვა რა ეს თან შეჭამე მარწყია მაგდი მარწყია გავიკეთე მიდი ანუ პირღია ჩავყო თავი ხო თავის მარწყია დაიჭრიო რა მიდი თანა დაიწრე. ოღონდ კარგად უნდა ჩაყო ახლა რა. მე ალბათ ლაპარაკის ის აღარ მექნება საშუალება პირი გამოტანი მაქვს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგყვებით. აი ჩვენგან საჩუქრები. ეს რეგიონს ფინანსურია წარწერით და კიდე გვაქვს ეს არა ჩვეულებრივი საჩუქარი ძალიან ამაზე. აი ესე საჩუქრები გიშებ და კიდევ საჩუქარი გვაქვს თქვენთან ახ ახა სეირი რა. მიდი ძმაო. აბა სამი მიდი მიდი 2 1 ნე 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 ეს პირღია ხო? პირღია ხო? ვინი? გეუბედ გურულებო რა.
ეს ეს კარგი. შენიერი ძმა. დაიშნოვე მაყურებელს, დაიშნოვე. რაღაცი მაგა. ზურბაზა ფალბატონებო და ბაიონებო. არ გაგანდებოდი.